Today I don't feel like doing anything. Მისი ეკრანზე გამოჩენა ყოველთვის რეიტინგის გარანტიას იძლევა. უკვე დიდი ხანია რუსთავი ორზე იღბლიან ბორბალში მუშაობს, მაგრამ პარალელურად მისი სხვადასხვა კომპანიები ინტერესდებიან. გამომდინარე იქიდან, რომ რუსთავი ორის სახედი თვლება სხვა ტელეკომპანიებთან საქმიან ურთიერთობას ვერ იჭერს, თუმცა სარეკლამო ბიზნესში აქტიურადაა ჩართული. უკვე წლებია ტოტალ შარმის ბილბორდებზე ჩნდება. ბოლოს კი შორენა ბეგაშვილი ყვავილების სალონის, მონტაგოს ოფიციალური სახე გახდა. სოციალურ ქსელში წლამას მანის ფოტოებში ზემოთ ხსენებული ბრენდის თაიგულები ჭარბობს. გამომიგზავნეს ერთხელ თაიგული, ულამაზეს თაიგული, გადავიღე ფოტო დავდებ ჩემი გვერდზე. და რა ვიცი, ბევრი მოწონება დაიმსახურა, მე კიდე გამომიგზავნეს თაიგული, კიდე გადავიღე ფოტო დავდე ჩემ გვერდზე. მე გადაწყვიტეს რა ასე გაგვეგრძელებინა ურთიერთობა უკვე ფორმალურად და აი დღეს მოვხდი ამ ზღაპრულ სამყაროში. ცოტა ხნის წინ ჟურნალისტისთვის გადაიღეს. ბოლო დროს სხვადასხვა გამოცემებში ქალიშვილთან ერთად ჩნდება. მიუხედავად იმისა, რომ 14 წლის ევას კამერები არ უყვარს და დედა საყოველთაო ყურადღების ცენტრში ყოფნას ბავშვობიდან არიდებ და ევა გაიზარდა და მის მიმართ ინტერესმაც იმატა. იცი რა, ეკრანზე გამოჩენა ეხლაც არ უყვარს, მაგრამ ფოტოსესია ძალიან მოსწონს. ამიტომ არა, რომ სულ ფოტოებში ჩანს და არა ეკრანზე. რა ვიცი, თუ მოსწონს, მე არც დაუშლი, არც არაფერი, რაც მოსწონს ის უნდა აკეთოს. თავარია სწავლას არ მოუკლოს და სხვა მხრივ რატომ უნდა დაუშალო? შორენა განხილვის თემა ყოველგვარი სიახლეების გარეშე ხდება. Facebook-ზე ლამაზმანის გვერდი კი ყოველთვის ყვითელი გამოცემების ყურადღების ცენტრშია. ამის გამო ვერავის დავზრახავთ. შორენას ფოტოები ყოველთვის თვალის მომჭრელი, დამაინტრიგებელი და ორაზროვანია. თუმცა უნდა ითქვას, რომ ეს სოციალური ქსელია და ყველაფერი ისე არ ჩანს, როგორც სინამდვილეში. არაერთხელ დაიწერა, რომ მსახიობი საზღვარგარეთ დაახლოებით თვეში ერთხელ დადის, თუმცა ეს სიმართლეს არ შეესაბამება. არც ისაა მართალი, რომ ლამაზმანი კურორტებზე საიდუმლო მეორე ნახევართან ერთად დადის. შორენას ყველა ვოიაჟის თანამგზავრი მისი 14 წლის ქალიშვილია. ბოლოს დედაშვილი ერთად ისრაელში იმყოფებოდა. ხშირ შემთხვევაში არა, ყოველთვის. ყოველთვის. ერთად ვერთობით ძალიან კარგად და როგორც ჩემი მეგობარი ისია რა. იმასაც შეგახსენებთ, რომ ლამაზმანის ბოლო სიახლე ბიზნესს უკავშირდება. შორენას ნაქსოვი კაფეები და მოსასხამები დიდი პოპულარობით სარგებლობს. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ კოლექციებს ტელეწამყვანი თავადაპირებს, ეს გასაკვირი არ უნდა იყოს. ეხლა მაცია შორენას ხაზიდან კაბა. ეს მართალია ცოტა დიდი ზომა, მაგრამ მაინც ვერ შევიკავე თავი და ჩავიცე. აი ეს დავიწყე ჩემი ხაზი. მე მგონი ჯერჯერობით ამართლებს და ამიტომ მომავალს კიდე უფრო მეტი სითავხედით. უი არა, არა, მე არ ვიცი ქსოვა. მე კერვა ვიცი და ქარგვა და ქსოვაში ცოტა შორსოა. მოკლედ სახლში, გარეთ, სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისას თუ მეგობრების წრეში, ეს გოგონა ყოველთვის მოწოდების სიმაღლესია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ავის თუ კარგის მწკმელები მის შესახებ კიდევ დიდი ხანი ელაპარაკებენ.